ჩვენი შემდეგი გაჩერება არის აბუ-დაბი, არაბეთის გაერთიანებული ემირატები. რა შეიძლება ითქვას ამ ადგილზე? ძალიან ბევრი რამ. თუმცა უპირველეს ყოვლისა ის უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს ქვეყანა და ეს ქალაქი ზოგადად ბოლო 15 წელიწადში რეგიონის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ადგილად იქცა. თუ რატომ, რის გამო, ამის მოყოლას ჩვენ დღევანდელი ეპიზოდის პარალელში შევეცდებით. მოგებით მეგობრებო, როგორც იქნა ხანგრძლივი პაუზის შემდეგ, ისევ შევხვდით ერთმანეთს, ბოდიშს გიხდით ამ ხანგრძლივი პაუზისთვის, საკმაოდ ინტენსიური პერიოდი იყო, თუმცა გპირდებით ამის გამოსწორებას შევეცდები, მით უმეტეს ძალიან ბევრი მასალა დაგროვდა. და ამ მასალის გაზიარებას ვიწყებ, როგორც უკვე მიხვდით, ისტორიით და ამბით იმ ქვეყნის შესახებ, რომელიც საქართველოსთან არც თუ ისე შორს არის და ამავდროულად საკმაოდ დიდ ინტერესს იწვევს მისი ეკონომიკური პოტენციალიდან გამომდინარე. ეს არის ამბავი იმისა, თუ როგორ იქცა უდაბნოს პატარა დავიწყებული კუთხე სრულიად წარმოუდგენელ კოსმიურ ოაზისად, რომელიც დღეს ფუფუნების, ინოვაციისა და შეუზღუდავი ამბიციების სიმბოლოს წარმოადგენს. წარმოიდგინეთ სულ რაღაც 70 წლის წინ. აქ, სადაც დღეს მსოფლიოს უმაღლესი შენობები დგას, სადაც რობოტები მიმტანებად მუშაობენ და სადაც მილიარდერები ოქროს სტეიკებს მიირთმევენ, მხოლოდ უსასრულო ქვიშა, ცხუნვარე მზე, რამდენიმე კარავი და მეთევზეთა პატარა სოფლები იყო. ადამიანები მარგალიტის მოპოვებით, ფინიკის მოყვანითა და აქლემების მწყემსვით ირჩენდნენ თავს. წყალი ოქროზე ძვირიყირდა. ეს იყო უკიდურესი სიღარიბისა და გადარჩენისთვის გაუთავებელი ბრძოლის მიწა. და უცებ ერთ დღეს ქვიშის ქვეშ აღმოაჩინეს რაღაც, რამაც სამყარო შეცვალა. რაღაც, რამაც ამ მიწას არა უბრალოდ იმედი, არამედ ძალაუფლება და წარმოუდგენელი სიმდიდრე მისცა. რა თქმა უნდა, ნავთობი. მაგრამ ნავთობი ბევრ ქვეყანას აქვს, არა? რატომ მაინც და მაინც ემირატები? რა გააკეთეს ამ ადამიანებმა სხვებისგან განსხვავებულად? აი აქ იწყება ნამდვილი ამბავი, არა მხოლოდ ნავთობზე, არამედ ხედვაზე, ლიდერობასა და რისკზე. რამაც უდაბნოს ცხოვრებლები მილიარდერებად აქციან. აბუ-დაბიში რაც თვალში მოხდებათ ის არის, რომ მომსახურე პერსონალის დაახლოებით 90% უცხოელია, ინდოელები, პაკისტანელები, ნაკლებად განვითარებული ქვეყნებიდან. და ეს მომსახურე პერსონალი ასრულებს იმ სამუშაოს, რისი შესრულებაც ადგილობრივებს ეზარებათ. წარმოიდგინეთ შეიხი ზაიდი, აბუ-დაბის მმართველი, გაერთიანებულ არაბთა ემირატების დამაარსებელი. მას ჰქონდა ხედვა, რომ ნავთობი ერთ დღეს ამოიწურება და ამ სცენარისთვის დაიწყო მზადება. ემირატების მმართველებმა ინვესტირება დაიწყეს ინფრასტრუქტურაში, განათლებაში, ჯანდაცვაში, მათ ააშენეს გზები, საავადმყოფოების სკოლები, მათ უდაბნოში მიიყვანეს წყალი. დიახ, უდაბნოში, სადაც დღეს ულამაზესი ბაღები და პარკებია. მათ მოიწვიეს მსოფლიოს საუკეთესო ინჟინრები, არქიტექტორები, ექსპერტები. მაგრამ ეს არ იყო საკმარისი. მათ იცოდნენ, რომ ნავთობზე დამოკიდებულება სარისკოა და დაიწყეს ეკონომიკის დივერსიფიკაცია. და აქ შემოდის დუბაი თავის გასაოცარი იდეებით. შეიხი მოჰამედ ბინ რაშიდ ალ-მაქტუმი, დუბაის მმართველი, ეს იყო ნამდვილი ვიზიონერი, რომელიც ერთგვარი წინასწარმეტყველური უნარებით იყო დაჯილდოვებული, როდესაც საქმე ეხებოდა რეფორმებს. დუბაი დამოკიდებულება შემდეგი სახით შეცვალა. თუ არ გაქვს იმდენი, რამდენიც აბუ-დაბის ნავთობზე საუბარი, დააგროვეს სხვა სახის სიმდიდრე. და მათ ამ სიმდიდრის შექმნა დაიწყეს თავადვე. და ეს სიმდიდრე იყო ტურიზმი, უძრავი ქონება და ვაჭრობა. მათ ააშენეს რაღაც, რაც არავის უნახავს მანამდე. მსოფლიოს უმაღლესი შენობა,
ხელოვნური კუნძულები, სადაც მილიარდერები სახლობენ, მშვიდვარსკვლავიანი სასტუმროები. ერთ სიტყვით მათ შექმნეს შთაბეჭდილება. როგორ მოახერხეს ეს? პირველი, თამამი არქიტექტურა, რომელმაც მსოფლიო აღაფრთოვანა. მეორე, ლოჯისტიკა და ვაჭრობა. მათ შექმნეს მსოფლიოს ერთ-ერთი უმსხვილესი საპორტო ქალაქი ჯებელ ალი და აეროპორტი, რომელიც დღეს აღმოსავლეთს აკავშირებს დასავლეთთან. მათ ბიზნესს თავისუფალი ეკონომიკური ზონები შესთავაზეს, თავისუფალი ვაჭრობა, მინიმალური ბიუროკრატია. მესამე, უსაფრთხოება და სტაბილურობა, სადაც ფული მიდის და იქ სადაც ფული იდება, გარემო უსაფრთხო უნდა იყოს. ემირატებმა ეს ყველაფერი უზრუნველყვეს. მაგრამ ეს მხოლოდ დასაწყისი იყო. ემირატებმა დასკვნა გამოიტანეს, რომ მომავალი ცოდნაში, ტექნოლოგიებსა და ინოვაციებში. მათ დაიწყეს ინვესტირება ხელოვნურ ინტელექტში, კოსმოსურ კვლევებში, განახლებად ენერგიაში. მათ შექმნეს სამინისტროები ბედნიერებისთვის, ტოლერანტობისთვის. ეს არ არის უბრალოდ ფული, ეს არის მენტალიტეტის ცვლილება. წარმოიდგინეთ არაბული სამყარო და არაბული სამყაროს სახელმწიფო, რომელმაც მარსზე თავისი ზონდი გაგზავნა. და რა არის ემირატების წარმატების საიდუმლო? მე ვიტყოდი, რომ პირველ რიგში ხედვა და ლიდერობა, მმართველები, რომლებიც შორს მჭვრეტელები იყვნენ და არ ეშინოდათ გაბედული გადაწყვეტილებების მიღება. მეორე, ნავთობიდან მიღებული შემოსავლების გონივრული ინვესტირება, არა გაფლანგვა, არამედ მომავალზე ზრუნვა. მესამე, ეს იყო ეკონომიკის დივერსიფიკაცია. ანუ ემირატები არ დაეყრდნო მხოლოდ ერთ რესურსს. მეოთხე, გახსნილობა მსოფლიოს მიმართ საუკეთესო კადრების, იდეებისა და ტექნოლოგიების მოზიდვა. მეხუთე, უსაფრთხოება, სტაბილურობა და ბიზნესისთვის ხელსაყრელი გარემო. ეს არის, ასე ვთქვათ, მაგნიტი ინვესტორებისთვის. მეექვსე, განათლება და ინოვაცია, მომავალ თაობებში ინვესტირება და ტექნოლოგიური პროგრესის დაჩქარება. 42 გრადუსა ჩვენებდა წეღან ტემპერატურა, ქუჩაში თითქმის არავინ არ არის. არ ვიცი, შეუძლებელია აი ესეთ გარემოში მარტივად ცხოვრება. ყველგან კონდიციონერია, სასეირნოდ ვერ გამოხვალ, ქუჩაში ვერ იბენ, ვერ ვარჯიშებ. ასეთი სიცხე არ მახსენდება. არადა ჯერ დღის 11 საათი. და ემირატების ისტორია გვასწავლის, რომ სიმდიდრე არ არის მხოლოდ ნავთობი ან ოქრო, სიმდიდრე არის სწორი გადაწყვეტილებები და უნარი, რომ დღევანდელი რესურსები ხვალინდელ უკეთეს მომავალს მოახმარო. ემირატების და განსაკუთრებით აბუ-დაბის სიმდიდრეზე საუბრისას ყველაზე შთამბეჭდავი ფაქტი არა მხოლოდ ფულის რაოდენობა, არამედ მისი კონცენტრაცია და მართვის მასშტაბები. აი ერთი მართლაც ასტრონომიული ფაქტი. მსოფლიოს ფულის სეიფი ADIA, აბუ-დაბი ფლობს მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე დიდ და მასშტაბურ სუვერენულ საინვესტიციო ფონდს, აბუ-დაბი Investment Authorities და სხვადასხვა შეფასებით ამ ფონდის აქტივები 900 მილიარდიდან 1 ტრილიონ დოლარამდეა. შედარებისთვის ეს თანხა საკმარისია იმისთვის, რომ დედამიწის ყოველ ცხოვრებს დაახლოებით $120 აჩუქონ, ან იყიდონ მსოფლიოს ისეთი გიგანტური კომპანიები, როგორიცაა Coca-Cola, McDonald's და Disney ერთად აღებული. და საიდან მოდის ეს ფული? აბუ-დაბი ფლობს გაერთიანებული არაბთა ემირატების ნავთობის მარაგების დაახლოებით 95%-ს. თუმცა საოცრება ის არის, რომ მათ ეს ფული უბრალოდ კი არ შეინახეს, არამედ მთელ მსოფლიოში დააბანდეს. უძრავ ქონებაში, ლონდონსა და ნიუ-იორკში, ფერარის წილებში, ბანკებსა და მაღალ ტექნოლოგიურ სტარტაპებში. კიდევ ერთი ოქროსფერი ფაქტი სხვა შორის აბუ-დაბიდან, თუ გგონიათ, რომ ბანკომატიდან მხოლოდ ფულის გამოტანა აქ შესაძლებელი, აბუ-დაბიში მდებარე სასტუმრო Emirates Palace-ის აპირისპიროს დაგიმტკიცებთ, იქ დგას მსოფლიოში პირველი ბანკომატი Gold to Go
რომელიც ფულის ნაცვლად გასცემს 24 კარატიან ოქროს ზოდებს, ოქროს მონეტებსა და ოქროს სამკაულებს. აპარატი რეალურ დროში აკვირდება ოქროს მსოფლიო ფასს და ყოველ 10 წუთში აახლებს თავის ტარიფებს. თავად სასტუმრო კი იმდენად მდიდრულია, რომ მისი გუმბათები და კედლების ნაწილი ნამდვილი ოქროს ფირფიტებითაა დაფარული. და წელიწადში დაახლოებით 5 კილოგრამი ოქრო მხოლოდ დეკორაციის განახლებაზე იხარჯება. ეს ყველაფერი ადასტურებს იმას, რაზეც საუბრობდი, ემირატებმა მოახერხეს ნავთობისგან მიღებული შავი ოქრო გადაექციათ მყარ, გლობალურ და თვალის მომჭრელ სიმდიდრედ. დღეს ემირატები აღარ არის მხოლოდ ნავთობზე დამოკიდებული, ის არის ტურიზმის, ვაჭრობის, ტექნოლოგიებისა და ფინანსების გლობალური ცენტრი. ეს არის ადგილი, სადაც უდაბნოს ქვიშა ოქროდ იქცა, არა მხოლოდ ფაქტიურად, არამედ გადატანითი მნიშვნელობითაც. მიუხედავად იმისა, რომ ეს სახელმწიფო თავისი პოლიტიკური მოწყობის წესის გამო არასდროს ყოფილა ჩემთვის ყველაზე მიმზიდველი მოდელი და ყველაზე სასურველი ადგილი ცხოვრებისთვის და აქ, რა თქმა უნდა, ვახსენებდი კლიმატსაც, რაზეც არაერთხელ გავამახვილე ყურადღება დღევანდელი ეპიზოდის ფარგლებში, არის გარკვეული კულტურული სირთულეები, რასაც ყოველ ჯერზე ვაწყდები ხოლმე, როდესაც ამ ქვეყანაში ჩავდივარ, მაგრამ მიუხედავად ამისა, თუკი თქვენ გაქვთ, რა ვიცი, პრაგმატული ინტერესი და თითქმის ყველა ადამიანს აქვს, რომ რაც შეიძლება ბევრი ფული იშოვოთ, რაც შეიძლება მოკლე დროში, მე ვიტყოდი, რომ ემირატები დღესდღეობით მსოფლიოში ამ მხრივ ყველაზე მიმზიდველი ადგილია. არ არის მარტივი მოხვედრა ემირატების ელიტაზე არ ვსაუბრობ, მაგრამ გარკვეულ წრეებში, რომელიც ამ გზას გაგიკვლევს, თუმცა ერთ რამეში აბსოლუტურად ვარ დარწმუნებული, რომ დღეს ემირატები გაცილებით უფრო გახსნილია შესაძლებლობების თვალსაზრისით, ვიდრე ევროპა და ამერიკის შეერთებული შტატები, იმიტომ რომ ბებერ კონტინენტზე, თუმეტეს ამერიკაში, სადაც ეს ელიტარული წრეები დინასტიების მეშვეობით ინარჩუნებენ გავლენას, ქმნის საკმაოდ ჩაკეტილ სტრუქტურას და ეს ჩაკეტილი სტრუქტურა ჯერჯერობით არ არის იმ დოზით ფორმირებული ემირატებში, როგორც სხვაგან. ამიტომაც ემირატები ნამდვილად არ არის ცუდი ადგილი სამუშაოდ და ასე ვთქვათ, ფინანსური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად. ცათამბჯენები და ცათამბჯენები. კულტურული თვალსაზრისით არ ვიცი, აბუდაბიში რა შეიძლება ადამიანმა ნახოს. ალბათ ის ძალიან ლამაზი მეჩეთები. პრინციპში ყოველ ფეხის ნაბიჯზეა. სხვა მხრივ მე განსაკუთრებული ვერაფერი ვიპოვე. განსაკუთრებული და საინტერესო ჩემთვის და შესაძლოა ვიღაცას მოსწონს ასეთი სტილის ქალაქები. დიდი მადლობა, იმედი მოგვს მოგეწონათ. მსგავს ფორმატს, რა თქმა უნდა, შევინარჩუნებთ, ძალიან ბევრ ქვეყანას შევეხებით, სადაც ჩასვლა მომიწია და მომიწევს. მადლობა ყურადღებისთვის და შეხვედრამდე.